საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი გობახიძე ისრაელის სახელმწიფოს პრეზიდენტს შეხვდა. შეხვედრაზე საუბრის მთავარი თემა ქვეყნების საომავლო ურთიერთობები და პარლამენტებს შორის კავშირების გაძლიერება იყო. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ისრაელთან ურთიერთობების გაღრმავება სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ისრაელის დელეგაციასთან ერთად დღევანდელ შეხვედრას საპარლამენტო უმცირესობების და უმრავლესობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მოგვიანებით კი ისრაელის პრეზიდენტმა პატივი მიაგო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა ხსოვნას. გმირთა მემორიალი გვირგვინი ჩიამკო. დიმალოვენა გადაუხადო ისრაელის პრეზიდენტს საქართველოს შემოსევისთვის ჩვენთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ისრაელის სახელმწიფოსთან ურთიერთობების გაღრმავება. ორი კვირის წინ დაახლოებით შედგა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი, სადაც მონაწილეობდნენ პარლამენტის მაღალი რანგის წარმომადგენლები, რამდენიმე ვიცე-სპიკერი იყო ჩამოსული საქართველოში და ჩვენ კონკრეტული ნაბიჯები დავგეგმეთ ჩვენი თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავების ამ მიმართულებას ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას დავდოთ.